საღამო მშვიდობისა თქვენ უყურებთ პრიორიტეტს მე გიორგი გასვიანი ვარ. კომერციული ჯიხურების ნაწილმა დღეს დოლარის გაყიდვა შეაჩერა. დღეისათვის 1 ამერიკული დოლარის ოფიციალური ღირებულება 2 ლარი და 44 თეთრია. სავალუტო ჯიხურებში კი 1 დოლარი 2 ლარი და 50 თეთრი ღირს. ხელისუფლებაში აცხადებენ რომ ლარის ვარდნის მიზეზი საგარეო ფაქტორებია. ლარი არ გაუფასურებულა ლარის გაცვლითი კურსის მხოლოდ დოლართან მიმართებაში დაეცა გაცვლითი კურსი იგივე აქვს კურსი ლარს ევროსთან და სხვა ვალუტებთან მიმართებაში ეს განცხადება დღეს დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის თავმჯდომარემ ზურაბ ტყემალაძემ გააკეთა. ლარის ისტორიული მინიმუმების დაფიქსირების რა მიზეზებზე საუბრობს ოპოზიცია და რა პასუხი აქვს ხელისუფლებას დღეს ერთმანეთის პირისპირ პრიორიტეტის ეთერში პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე ნოდარ ებანოიძე, ნაციონალური მოძრაობიდან მიხეილ მაჭავარიანი და პოლიტიკური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი პავლე კუბლაშვილი. რა სჭირს ლარს და როგორ აისახება ლარის გაუფასურება თითოეული ადამიანის შემოსავალზე? დღეს პრიორიტეტში ვსაუბრობ თემაზე, რომელიც თითოეულ ჩვენთაგანს ეხება. ხოლო გადაცემის მეორე ნაწილში პრიორიტეტის შეკითხვებს ექსპერტი ზურაბ ბიგვავა უპასუხებს. პირველი შეკითხვით კი ხელისუფლების წარმომადგენელთან გადავალ. მოგესალმებით ბატონო ნოდარ, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დღეს კომერციული ჯიხურების ნაწილმა, როგორც უკვე ვთქვი ანონსში, უარი განაცხადა დოლარის გაყიდვაზე. არის თუ არა დღევანდელი ლარის კურსი კრიტიკულ ზღვარზე და რა ზომებს იღებს ხელისუფლება ამ პროცესის შესაჩერებლად? მინდა ერთირა თქვა, რომ ლარის თქვათ გაუფასურებასთან დაკავშირებით რაიმე განსაკუთრებული არ ხდება. ეს არის კორექტირება ლარის კურსის იმ დევალვაციასთან მიმართებაში, რაც განხორციელდა ჩვენ მეზობელ ქვეყნებში. ეხლა ძალიან რთულია, როცა ადამიანებს, რომელთა რიცხვი საკმაოდ ბევრია საქართველოში, რომლებიცაც აქვთ 100 დოლარის სესხები და ამ თქვათ ამ სესხებს ემსახურებიან, თქვათ ამ ციფრების, რა თქმა უნდა, მოსმენა არ არის პოპულარული, მაგრამ ერთი რამ უნდა ვთქვათ. თუ ჩვენ გადავხედავთ, ანუ სწორედ ეს მოხდა, ლარის კურსის გაუარესება დოლართან მიმართებაში, რაც კიდევ ერთხელ ამბობს, სწორედ აისახა ჩვენ რეგიონში არსებულ ქვეყნებში. უბრალოდ მე მაგალითს მოვიყვან ეხლა, 2.18% გაუფასურდა აზერბაიჯანული მანათი იანვრის დაწყისი და დღემდე, ასევე ყაზახური ტენგე 11.9%, უკრაინული გრივლა 5%-ამდეა, მოლდავური ის ასევე ამ პარამეტრია, 2.2-ით, რა ქვია, თურქული ლირა, ფუნტის სტერლინგიც კი 4.8% არის გაუფასურებული დოლართან. აქედან გამომდინარე, ახლა მოგეხსენებათ, ამის მიზეზები ძნელი გასახსნელი არ არის და კიდევ უფრო ეს ბოლო ცვლილება, რაც ახლა ამ ბოლო დღეების განმავლობაში იყო, გამოწვეულია სწორედ ამ ფაქტორებით, ამას ვერანაირად თქვათ ვერავერიდებოდით, რადგან ჩვენ ძალიან თქვათ მჭიდროდ ვართ მიმული თქვათ ამ ქვეყნებზე. ახლა მოგეხსენებათ, ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, ძალიან მნიშვნელოვანი გაიაფება ნავთობზე, რამაც ბუნებრივია იმ ქვეყნებში, განსაკუთრებით რუსეთის ეკონომიკაზე მიმულ ქვეყნებში გამოიწვია არც თუ უნიშნელო რყევები, რაც ბუნებრივია ვერ ავსებოდი ჩვენს და რამაც ასევე პარალელურად გამოიწვია თქვათ ექსპორტის შემცირება და ასევე ამ ქვეყნებზე მაქვს საუბარი და ასევე თქვათ გადმორიცხვების შემცირება, რაც თავისთავად თქვათ წონასწორობასთან დაკავშირებით გარკვეული მომენტი არის. ძალიან დიდი მადლობა. შეგიძლიათ დარჩეთ ხაზზე? შოკური მოლოდინები. ჩვენ ამ თემაზე დეტალურად უნდა ვისაუბროთ, კიდევ გვაქვს დრო. მე შემდეგი შეკითხვით გადავალ მიხეილ მაჭავარიანთან ნაციონალური მოძრაობიდან. ქვეყანაში საგანგაშო არაფერი არ ხდება, ეს არის ხელისუფლების პასუხი. თქვენი აზრით, საგანგაშოა თუ არა სწორედ ახლა ლარის მდგომარეობა? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს პირველად ვარ თქვენს გადაცემაში და წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა. ყველაზე მეტად რაც ჭირდება ჩვენს ქვეყანას არის წარმატება. ვიცით, მე ახლა უსმენელი, მე ძალიან დიდ პატივს ვცემ პიროვნულად ბატონ ნოდარს და ნამდვილად არა მაქვს საფუძველი ვიყო ესეთი მშვიდი და გაწონასწორებული როგორც ბატონ ნოდარი საუბრობდა. ბატონო მიხეილ, მე მგონი მოგეჩვენათ. მე არაფერი არ მეჩვენება ბატონ ნოდარ, მე მგონი თქვენ გეჩვენებათ, რომ ყველაფერი მიდის ჩვეულებრივად და არაფერი არ ხდება განსაკუთრებული და ისე საუბრობდით საგარეო ფაქტორებზე, როცა ჩვენ გეუბნებოდით და ვაფრთხილებდით ხელისუფლებას ჯერ კიდევ ბიუჯეტის დამტკიცების დროს. ერთი თვის წინ, რომ რა გაქვთ გათვალისწინებული ბიუჯეტში ლარის შემდგომი დევალვაციის თავიდან ასაცილებლად.
თქვენი ხელისუფლება, თქვენი ფინანსთა მინისტრი ეყეჩობდა, რომელიც არის როგორც აღმოჩნდა არაკომპეტენტური და იძახდა, რომ ჩვენ ყველაფერი გარდაქმნით, ამოიღეთ განცხადებები და ეს ადამიანები კვირდებოდნენ, რომ თებერვალში პირიქით ლარის გამყარება მოხდება დოლართან მიმართებაში. ჩვენ როცა ვესაუბრებოდით, რომ ეს შოკები, რომელიც არის ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ, როდესაც ფაქტიურად პროგნოზი იმისი, რომ საქართველოს ეკონომიკური ზრდა იქნება მინიმალური, რომ შემცირდება ინვესტიციები, იმიტომ რომ ჩვენს მეგზობელ ქვეყნებში, აზერბაიჯანში, უკრაინაში, თურქეთში საკმაოდ რთული ეკონომიკური მდგომარეობაა, რუსეთში ფაქტიურად ქვეყნის ვალუტის დავარდნა ისტორიულ ზღვარზეა და ეხლა საუბარი, რომ თითქოს ნავთობის დაცემა რაღაცა ეფექტი იქონია, პირიქით ნავთობის დაცემა არის პლუს ფაქტორი, იმიტომ რომ ფულის გადინება, რომ ნავთობი იყიდო, დოლარი გაედინება, ნაკლებია. როცა ჩვენ გვესაუბრებოდით, რომ რასაკეთებს მთავრობა ექსპორტის ფაქტორებს, რომ შეიძლება და არ ამთავარი. რასაკეთებს ბატონო და მთავრობა? თქვენს ეს ძალიან კარგად გესმით, რომ ჩვენ დავკარგეთ დაახლოებით 500 მილიონი დოლარი, მხოლოდ იმიტომ, რომ მანქანების ექსპორტის აწყობილი სქემა ჩამოიშალა. ჩვენ არასწორმა ორიენტაციამ, ბატონო დოდა, რამაზე კიდე ერთხელ მინდა გთხოვოთ, არასწორმა ორიენტაციამ რუსეთის პოლიტიზირებულ ბაზარზე ფაქტიურად რუსეთში განახევრდა შემოდინება ექსპორტის. ფაქტიურად არასწორმა ორიენტაციამ ბიზნესმენებზე, რომ ინვესტიციების მოზიდვაზე ასევე ძალიან მძიმე ითამაშა. აი ხა ბატონო დოდა, მე გისმენთ და კი ბატონო, მაგრამ 9.5 მილიონი ადამიანი, რომელსაც აქვს სესხი აღებული დოლარში, ბანკები, რომელსაც აქვს ეს დოლარი გაცემული, როგორ შეიძლება მთავრობა რაღონისძიებას თავაზობთ? აღარ შეგახსენებთ იმას, რომ ორი წელია გეხვეწებით, გვაქვს გეგმა, განიხილეთ ეს გეგმა. ბიჭო, გვითხარით თუ არ მოგწონთ ეს გეგმა, რომ არ ვარგა. გეხვეწებით, გვაქვს ფინანსური სტაბილურობის გადარჩენის გეგმა. ბოდიში და არც თქვენმა ფინანსთა მინისტრმა და მთავრობამ არაფერი არ იცის და მშვიდად ხვდებით ყველაფერს და არ ჩვენ არ გვისმენთ. ამ შეკითხვით მინდა გადავიდე სწორედ ბატონო ნოდართან. ბატონო ნოდარ, ბატონო ნოდარ, თუ შეიძლება გვიპასუხე. მშვიდად. რატომ გონიათ, რომ რატომ არ განიხილავს ხელისუფლება ოპოზიციის მიერ შეთავაზებულ ანტიკრიზისულ გეგმას? თუ შეგიძლიათ ამაზე რომ გვიპასუხოთ. რასაკვირველია, სხვადასხვაგვარად ეს გეგმა კარგად ცხრათვია, რაც სტაგნაციის დაძლევის ღონისძიებების გეგმა შემოიტანეს, დაახლოებით 1-20 შედავნიშნეთ კომიტეტის თომა და 10 კომიტეტის თომაზე ავტორები არ მომზადებულან. აქ ეთერში ლაპარაკი ალბათ უფრო იოლია. დანიშნეთ სხომა და მოვალ ბატონო და ბატონ პალიკო კუბლაშვილი გადავა. კი ბატონო, ჩვენ დავნიშნეთ რამოდენიმე საკომიტეტო სხომა, სადაც უნდა განგეხვილა თქვენი გეგმა, სადაც არც ერთ სხომაზე არ მომზადდით და გადაიქცეთ ეს გეგმა მგონი უკვე დანიშნეთ. და განახლება დაგჭირდებათ ეხლა. აი ხა მოდით რა ბატონო და არ გინდათ რა იმდეს ამოგაძახეთ. ამეთერში შეგიძლიათ შეთანხმდეთ ამ სტომაზე ბატონებო. არ არის მაგალითი და რომ მიღეთ თქვენ ზღვარო. ქვეყანა მიეკანება მომზადდით განვიხილოთ ეკონომიკური კატასტროფისკენ. გთავაზობთ ორშაბათს დანიშნეთ ეკონომიკური გეგმის განხილვა და მოიწვიეთ კალაძე. არ გაინტერესებთ გასპრომზე რასაკეთებს კალაძე? ორ საკითხს თხოვთ პირდაპირ ეთერში. ეკონომიკური გეგმის განხილვა და კალაძე მოიწვიეთ გასპრომზე. არც ერთის გამკეთებელი არ ახართ, იმიტომ რომ სათაშორის კალაძე დღეს თანხმობა განაცხადა პარლამენტში მოსკოვზე ბატონო მეტე. არ გინდათ ეგეთოში ლაპარაკი? არ გინდათ ეგეთოში ლაპარაკი? ჩვენ უარი განხილვაზე არ გვიქნია არასოდეს, არც ახლა, არც დღეს ახლა ეთერში ჩვენ სტომას ვერ დავნიშნავ და საერთოდ ვერ გასვაზავთ. ამის აგე ფიცი წამს ბორო მაგრამ ახლა აბა როდის დანიშნავს სტომას? კი ბატონო, კი ბატონო, ისტორიული მაქსიმუმი გადავარდა. როდის დანიშნავს სტომას? სამზადოა ყოველთვის, მზადოა ყოველთვის ნებისმიერ გემაზე, ნებისმიერ სად ეხლა დავნიშნე? თავაზობ კონკრეტული. კარგი, არ მეუბნებით და მოვილაპარაკოთ ორშაბათს. როდის მზადდი? ორშაბათს. იმ კვირაში ერთი დღე თქვით. თქვენ წამოვიდეთ. იმ კვირაში თქვით ერთი დღე. ვილაპარაკოთ ამ თემაზე. ვილაპარაკოთ თუნდაც კომიტეტში. ერთი დღე თქვით. ხო ხედავთ საათებში გარბის ლარი, ეცემა საათობრივად, დღეობრივად კი არა, საათობრივად და ისე არ მოგივიდეთ რომ გინდათ ახლა ეგრე რა, ისედაც ახლა მე არ მინდა. ბატონო დარ, ჩვენ მოსახლეობას უნდა. არ უხდება ახლა თქვენი ჩვენ მოსახლეობას უნდა. ბატონო დარ, ჩვენ მოსახლეობას უნდა. არც თქვენ არ გინდათ. მოდით მე შემდეგი შეკითხვით ჩვენს მესამე სტუმართან გადავალ. პოლიტიკური მოძრაობა გირჩის ერთ-ერთი ლიდერი ბატონი პავლე კუბლაშვილი იმყოფება ჩვენთან პირდაპირ ეთერში. მოგესალმები, დიდი მადლობა გადაცემაში.
მონაწილეობისთვის. ბატონო პალიკო, თუ შეიძლება გვიპასუხეთ, რამდენად შემაშფოთებლად და საგანგაშოდ მიგაჩნიათ დღევანდელი ლარის მდგომარეობა, რადგან ხელისუფლებამ თქვა, რომ საგანგაშო არაფერია და აქვს თუ არა რესურსი ხელისუფლებას, რომ შეაჩეროს თქვა ლარის დევალვაცია ან ინფლაცია? მე მგონი ხელისუფლება დღეს ძალიან კარგად ხვდება, რომ საგანგაშო მართლაც ძალიან ბევრი რამ არის და პირველ რიგში ის კურსი, რაც დღეს დაფიქსირდა, მართლაც ისტორიულ მინიმუმზე უფრო დაბლა წავიდა ლარი, მაგრამ გამოსავალი ხა არ არის ის, რომ ეს ყველაფერი გადავაღვაროთ საგარეო ფაქტორებს და ვთქვათ, რომ აი მხოლოდ აზერბაიჯანში ან რუსეთში მიმდინარე მოვლენები არის ამის მიზეზი და ამავდროულად ისევე როგორც არაფერს არ მისცემს ჩვენ საზოგადოება საუბარი იმაზე, თუ რამდენით გაუფასურდა ყაზახური ტენგე. ეს არ ინტერესებს არჩევ ჩვენ მოქალაქეს. ჩვენ მოქალაქეებს აინტერესებს რატო გადაუხდა, რატო მოუწევს უფრო ძვირი კრედიტის დაფარვა, რატო გახდება კონკრეტულად დაასახელოთ რა საშინაო ფაქტორების გამო ხდება ვთქვათ ლარის ვარ. შემიძლია რომ გითხრათ და ეს არ არის ის ფაქტორები, რომლებიც გუშინ და გუშინ წინ წარმოშ. ეს არის ის შეცდომები, რაც დაშვებული იყო, ის შეცდომები, რაც დაშვებული იყო წინა წლებში და ბუნებრივია საგარეო ფაქტორები ყოველთვის ახდენს გავლენას ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე, მაგრამ ქვეყანა უნდა დახვდეს მომზადებული ყველა გამოწვევას, რომელიც შეიძლება შექმნას საგარეო ფაქტორები. ქვეყანაში რომ იყოს დაბალი გადასახადები, რომ იყოს დაბალი ნაკლები რეგულაციები, რომ იყოს უფრო მიმზიდველი ინვესტიციებისათვის, ასეთ შემთხვევაში დოლარის შემოდინებას ქვეყანაში არ შეექმნებოდა პრობლემა. ჩვენ არ ვიქნებოდით დამოკიდებული მხოლოდ იმაზე, რომ რუსეთში ეკონომიკა ძლიერია თუ სუსტია და ნავთობის ფასის ვარდნის გამო რუსეთიდან გზავნილები შემცირდა თუ არა. ამაზე არ უნდა გამხდარიყავით დამოკიდებული. ეს იყო მთავარი შეცდომა. ეხლა რაც შეეხება იმას, როგორ უნდა გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან. დღეს აღარ არის რაღაცაი მოჩვენებითი ნაბიჯებით ან ნახევარ ნაბიჯებით სიარულიც, რომ ეხლა ქვეყანას ჭირდება ძალიან კონკრეტული, ძალიან კაფიო ნაბიჯები და რადიკალური ცვლილებები ყველა მიდგომებში, რაც აქამდე იყო. მათ შორის გადასახადების დაკლებასთან დაკავშირებით, რეგულაციების შემოღებული რეგულაციების გაუქმებასთან დაკავშირებით, თავრობის განუზომელი და დიდი ხარჯების შემცირების და ასევე მათი უფლებამოსილების შეზღუდვის კუთხით. ეს არის ის გეგმა, რომელიც ჩვენ ორი დღის წინ წარმოადგენთ, მაგრამ ამავე გეგმის ნაწილი არის ის, რაც დღეს სასწრაფოდ არის გასაკეთებელი. ეს არის ფიქსირებული კურსი ლართან მიმართებაში. ეს მიცემს ჩვენ საზოგადოებას შვიდად ცხოვრების საშუალებას და ყოველი დილა არ დაიწყება მათთვის განაჩენით, რომელიც იქნება სავალუტო ჯიხურებზე. თითოეულ ადამიანს უნდა კონდეს განცდა, რომ მის მიერ ლარში აღებული ხელფასი არ გაუფასურდება იმის გამო, რომ რუსეთში ან აზერბაიჯანში რაღაც პროცესები მიდის. გამოსავალი დღეს არის ერთ-ერთი. ძალიან სწრაფად საქართველომ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება ფიქსირებულ კურსთან დაკავშირებით და მულტივალუტურ სისტემასთან, რაც გააკეთა არაერთმა ქვეყანამ, მათ შორის ბალტიისპირეთის ქვეყნებაც გააკეთეს ეს და ამან მიცა საშუალება, რომ გამოსულიყვნენ იმ მძიმე მდგომარეობიდან, რაშიც იყო მათი ვალუტა იმ მომენტში. რატომ არ აკეთებს ამას ხელისუფლება, თუ კი ეს გამოსავალია? ეს არის უკვე ხელისუფლების გადასაწყვეტი სამწუხარო დღეს ეს ხელისუფლება და ეს უმრავლესობა წყვეტს, როგორი უნდა იყოს პოლიტიკა ამ მიმართულებით და ამ ხელისუფლებამ ეხა ძალიან ბევრი მიმართულებით შეცნობები რომ დაუშვა, მე მგონი ეხა თვითონაც აღიარებს. თუნდაც ის, რომ დღეს საუბრობენ მხოლოდ მოგების გადასახადის გაუქმებასთან დაკავშირებით, ესეც არის გარკვეულწილად აღიარება. რატომ არის სამწუხარო? ანუ ვერ მართავენ დღეს ქვეყანას, ბატონო პალიკო? ქვეყანა რომ იმართებოდეს კარგად, დღეს ლარი არ იქნებოდა დამოკიდებული აზერბაიჯანში და რუსეთში მიმდინარე პროცესებს. ეს არის მთავარი. ამიტომ თავის დროზე ნაცვლად იმისა, რომ გადასახადები დაეწიათ, მიიღეს გადაწყვეტილება დაუბეგრავი მინიმუმის შესახებ. შემდეგ ეს გადაწყვეტილება თვითონვე გააუქმეს, მიხვდნენ რომ ცდარი გადაწყვეტილება იყო. მაგრამ გადასახადების დაწევაზე მაინც არ მიიღეს გადაწყვეტილება. მე ასეთ შეკითხვა მაქვს ყველას სტუმართან. სამირეს სტუმართან მაქვს ასეთ შეკითხვა. გაქვთ თუ არა ბანკში კრედიტები? იცით საზოგადოებას ძალიან აინტერესებს ამ შემთხვევაში პოლიტიკოსებს აქვს თუ არა ბანკში კრედიტები? უჭირთ თუ არა გადახდა? ბატონ ოდართანაც მაქვს იგივე შეკითხვა, ბატონ მიხეილთანაც. დიახ, მეც მაქვს კრედიტი. მაქვს კრედიტი და ვიხდი, თუ აქამდე ვიხდიდი ჩემი ხელფასის მესამედს, ეხლა ვიხდი თითქმის ნახევარს. ბატონ ოდარ, თქვენ სამწუხაროდ? საკმაოდ, ესე იგი, სამწუხაროდ არც თუ ისე მცირე ოდენობის კრედიტი მაქვს და მათ შორის არც თუ ისე მცირე ნაწილი ამ კრედიტში სადოლარო კრედიტი და მე საკმაოდ გამიზვირდა ამ კრედიტის მომსახურება. გაგიჭირდათ თუ არა გადახდა? სწორედ არ უყურებ. თქვენთვის საგანგაშო არის თუ არა ამ შემთხვევაში კურსი? არის თუ არა? შეიძლება მეტი ორი სიტყვით.
შეიძლება ერთი ორი სიტყვა ჩავერთვები. ეხლა მე ნამდვილად ვერ ვიტყვი საიდან მოიტანეს ის რომ ჩვენ ამ საკითხს ზერელად უყურებთ და იმ მოსახლეობის მე პირიქით ჩემი საუბარი დავიწყე იმით რომ იმ მოსახლეობისათვის იმ მოქალაქეებისათვის რომელსაც უწევთ გაძვირებულ პირობებში კრედიტის მოსახურეობა სწორედ რომ მძიმე ეს მდგომარეობა და მდგომარეობა და გამოსვლა ჩვენ ჭირდება მაგრამ ამ მდგომარეობა და ჩვენ ტყუილები და ესეთი რამები ვერ გამოვიყვანს ახლა ერთი რამ თქვათ ხელისუფლებამ რაც გააკეთა თუნდაც გასული წლების განმავლობაში ის რომ ჩვენ ეხლა მე არ ვიცი ახლა ბატონო ბალიკო მახსენა თქვათ რუსეთიდან ჩამოიწვის ფაქტორი თუნდაც გადავავლოთ ჩვენ თვალი თქვათ გასულ წლებს რომელი ქვეყნებიდან იყო ეს ჩამორიცხვები და ეს ქვეყნები ევროკავშირის ქვეყნები იყო საიდანაც თქვათ ძირითადი შემოდინებები მოდიოდა ჩამორიცხვების აგვია კუთხით ბატონო და ჩვენ დღეს უფრო მეტად გვაინტერესებს რა ზომებს ღებულობს ხელისუფლება იმისათვის რომ თუნდაც ინფლაციამდე არ მივიდეთ რადგანაც აანონსებენ ინფლაციას ექსპერტებიც და ოპოზიციას სიამოვნებით გიბაზობთ პირველი ჩვენ არის ბიუჯეტის საუბარი სერიოზული მიღწევა 2015 წლის ბოლოს იგივე ვიზერბელაცია იგივე თავისუფალ ვაჭრობის ხელშეკრულება და ასე შემდეგ რომელიც მნიშვნელოვნად უხსნის ბიზნეს სტაბილურ ბაზრებზე ღირსმისაზრდობას სერიოზული ძვრები რაც ხდება ჩინეთთან მიმართულებით და ასევე თქვათ ირანთან ერთად მაგრამ შეცვალა თუ არა ამ რეგულაციებმა თქვათ შემოდენი საშუალებები ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა ანუ რომელიმე სფეროს დაეთქო თუ არა დიახ თქო დავასრულებინოთ ეხლა ხან პრემიერ-მინისტრის მიერ გაჟღერებული ინიციატივები რომელსაც ძალიან ბევრი მხარდაჭერი ყავს და არა მარტო თქვა უმრავლესობის მხრიდან და ფიქრობთ ჩვენ უნდა გადავდგათ რადიკალური უნდა გადავდგათ ისეთი ნაბიჯები რომელიც გარკვეულწლიან ძიმე გადასატანი იქნება საწყის პერიოდში და შემდგომ პერიოდში ჩვენ აგვარიდებს სწორედ იმას რომ თქვა ასეთი მნიშვნელოვანი თქვა შოკებისგან თქვა დაცილებული ვიყოთ ეს ნაბიჯები იდგმება ჩვენ უნდა ვიყოთ ოპტიმისტურად გაწყობილი. ჩვენ მომავალ ამ წელს მიმდინარე წელს გვექნება ნორმალური ეკონომიკური ზრდა, რაც ემპირობები და გაუბნები შეიძლება და ასევე რამოდენიმე მსხვილი ინფრასტრუქტურული თქვა საინვესტიციო პროგრამები ამუშავდება. ამიტომ ოპტიმიზმით შევხედოთ ამას. ჩვენ საქმე მოსახლეობას ამ პირობებში ნამდვილად არ ჭირდება ზედმეტი თქვა შოკის მიღება. იქინა გამომდინარე რომ ჩვენ გვაქვს სერიოზული პერსპექტივები, ეს პერსპექტივები ამუშავდება კიდევ ამბობ რომ ჩვენ ძალიან ძიმე პერიოდში მოხვდით ეს წლები იყო ძალიან ძიმე ვიაი თქვა ნებისმიერ მსჯელობაში სადაც არ უნდა ვიმსჯელოთ ეს შოკური ზემოქმედება ეს არ არის მარტო ის რომ ჩვენ გავხსენით ალტერნატიული თუნდაც არასტაბილური ბაზარი და ბიზნეს მიერ საშუალება თუნდაც არასტაბილურ ბაზარზე გააკეთოს თავის ბიზნეს ნაწილს რა თქმა უნდა არ გამორიცხავდა იმას რომ ძირითადად ბიზნეს უნდა იყოს სწორედ ესე იგი ტრადიციული ის შემთხვევაში სახელდება ეროვნული ბანკი 2015 წლის განმავლობაში ერთ-ერთი სკანდალური და აქტუალური თემა იყო რის გამოც ზოგადად ხელისუფლების მიმართ პრეტენზიები ჰქონდათ. სწორედ ლარის კურსთან დაკავშირებით სახელდებოდა ეროვნული ბანკი. თქვათ მაინტერესებს ეროვნული ბანკის პრეზიდენტს უკვე შვიწლიანი ვადა უმთავრდება აქედან თებერვალში ჩვენი ინფორმაციით და ვინ დაახლოებით სავარაუდოდ თუ გაქვთ ინფორმაცია ვინ უნდა იყოს ვინ მოიაზრება კანდიდატად ანუ ოცნების კანდიდატურა იქნება თუ იქნება აბსოლუტურად სხვა დამოუკიდებელი კანდიდატი და თუ კი ოცნების კანდიდატი იქნება მაინტერესებს რა მოხდება არჩევნების წინ დიახ კი ბატონო ჟურნალისტთა ამ შეკითხვის გასაკვირი არა თუმცა პოლიტიკოსებიც ამეყობენ ზედ ოპოზიციონერები ბატონო და არის საუბარი იმაზე რომ რეზერვები გაიხსნება გამოიყენებენ რეზერვს და აქედან გამომდინარე წინა საარჩევნოთ მოხდება ვთქვათ ლარის კურსის დროებით შეჩერება კიდევ ერთხელ ვამბობ ამჟამად რა თებერვალში ბატონ ქადაგიძეს უმთავრდება როგორც საბჭოს ეს უფლებამოსილების ვადა და რა ქვია საქართველოს პრეზიდენტმა უნდა წარმოუდგინოს პარლამენტს საბჭოს წევრის ასარჩევი წევრის კანდიდატურა რომელიც იქნება მოწონებული თუ არ იქნება ეს პარლამენტზე დამოკიდებული მოწონების შემთხვევაში ის ხდება საბჭოს წევრი ხოლო საბჭო წარმოადგენს შემდგომ პრეზიდენტობის ირჩევს პრეზიდენტს რომელსაც ამტკიცებს საქართველოს პრეზიდენტი ამიტომ ძალაუნებურად ეს
სისტემა თვითონ ისეთ ინსტიტუტებს შორის ესაგვია კავშირი, რომელიც თავისთავად უზრუნველყოფს ესეთი ჩანაფიქრი, რომელიც თავისთავად არ წარსებობს. ესეთი რამ მშვენივრად გააკეთეთ, ჩვენ არ გვინდა გავიმეოროთ, ისაც ხდებოდა და ჩემო ორმა პატრიციულმა კოლეგამ, როდესაც ისინი პარლამენტის წევრები იყვნენ, როგორი აიჩიეს ეროვნული ბანკის საბჭო და როგორი პოლიტიზირებული იყო ეს ორგანო, ჩვენ არ გვინდა მივიღოთ ასე არჩეული არც პრეზიდენტი და არც საბჭოს წევრები. და თქვენ ხედავთ, ეს პროცესი მიდის ღიად. ანუ საუბარი არ არის იმაზე, რომ შესაძლებელია კურსის ვარდნა შეაჩეროს სწორედ გამოყენებულმა რეზერვებმა. ჩვენ ინსტიტუტებს ვცენ პატივს, თხოვთ გამიმეორეთ რაბზანეთ. საუბარი არის თუ არა იმაზე, რომ შესაძლებელია რეზერვები გამოიყენონ ეროვნული ბანკიდან მომავალში, გაიტანონ რეზერვები, რითაც მოხდება ზოგადად ლარის ხელოვნურად გამყარება. და შემდეგ უკვე გადავალ შეკითხვით თქვენს ოპონენტებთანაც იგივე შეკითხვით და მაინტერესებს, რას მოუტანს მომავალში ან შემდეგ წელს ქვეყნის ეკონომიკას. ეს ვისი პასუხისგებლობის ქვეშ შეიძლება იყოს? არის თუ არა ამაზე საუბარი? არ მეცმის, თქვათ, ამაზე რა თქმა უნდა საუბარი არ არის. ჩვენ გვაქვს არჩეული, თქვათ, გაცვლილი კურსის დადგენის ის წესი, რაც არის, ცურავი კურსი, და მე ვფიქრობ, რომ სწორედ რომ, თქვათ, ამ კურსის წყალობით ჩვენ გადაურჩით, თქვათ, ასეთი ტაქტიკის წყალობით გადაურჩით ჩვენ, თქვათ, გარკვეულ უფრო მძლავ შოკებს, რაც აგრე ჩვენს უახლოეს მეზობელთან მოხდა. აქედან გამომდინარე, ჩვენ რა ვფიქრობ, რომ რეზერვები იმართებოდა ასე წარიმართება ისე, როგორც იმართებოდა აქამდე. თუმცა რეზერვის გამოყენებით ბოლო თვეებში დოლარის და ლარის კურსმა, ასე ვთქვათ, სტაბილურობა იგრძნო. ანუ რა დადებითი მხარე ქონდა, ვთქვათ, ან უარყოფითი, და რამდენად ახერხებენ ხელისუფლება და ეროვნული ბანკი, რომ ერთად იმოქმედონ და კოორდინირებულად იმოქმედონ კურსის? მე ვფიქრობ, რომ უკეთესი კოორდინაცია უკეთესი იქნებოდა, რადგან სწორედ ამ პროპორციაში ალბათ არის შოკური ელემენტი და სწორედ მთავრობამ და ეროვნულმა ბანკმა ერთად უფრო მეტი უნდა ესაუბროს ჩვენს მოსახლეობას, რათა ესე ცუდი მოლოდინები იქნას აღკვეთილი და თავისთავად ამ ცუდი მოლოდინებისგან თავის უარყოფითი გავლენა იყოს რაც შეიძლება ნაკლები. ფიქრობ, რომ ეს არის რესურსი და ამიმართულებით უნდა იმუშაო. რაც შეეხება ჩვენ, იმიტომ ხვავს კომიტეტი, რომელიც ვთქვათ რეფინანსირების განაკვეთზე და ასეთ საკითხებზე და ასევე იღებენ გადაწყვეტილებას, ვთქვათ, რეზერვები რა დროს გამოიყენოს, იმიტომ ეროვნული ბანკი, იმიტომ არიან ეს ადამიანები, რომ მათმა სწორედ საჭირო დროს გააკეთონ შესაბამისი ვთქვათ ქმედებები. ეს თუ არა, ძალიან დიდი მადლობა. მე ბატონო ნოდარ, დიდი მადლობა. იგივე შეკითხვებით მინდა გადავიდე თქვენს ოპონენტებთან, ბატონო მიხეილ და ბატონო პალიკო. მაინტერესებს თქვენი აზრით, თქვენმა პარტიამ, კონკრეტულად ნაციონალურმა მოძრაობამ დაანონსა, რომ წელს ქვეყანაში მოსალოდნელია ინფლაცია და დიდი ხანი ამაზე საუბარია. ანუ თქვენი აზრით, წინა საარჩევნოთ როგორ მოახერხებს ხელისუფლება, გამოიყენებს თუ არა რეზერვებს და ამით ხელოვნურად შეაჩერებს თუ არა დევალვაციას? ეცეთ, ასეთი კარგი ქართული ანდაზა არსებობს, რომ კიდე ხანჭრი და კიდეც წრის და კიდეც კერავსო ჩვენი ხელისუფლება. ზუსტად აი ამ მდგომარეობაშია ჩვენი ხელისუფლება ჩავარდნილი. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი ხელისუფლებამ, მოქმედმა ხელისუფლებამ, ჯერ კიდე 2012 წელს ფაქტიურად ბიზინა ინანიშვილმა დანიშნა ნოდარ ჯავახიშვილი ეროვნული ბანკის პრეზიდენტად. ანუ უკვე პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღო. უბრალოდ არ ჩაუვიდათ ფეხი მაშინ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი. აი, უბრალოდ გაგახსენებთ, იმიტომ ხანდახან ვიღაცებს გონია, რომ გვავიწყდება, მეხსიერება არა გვაქვს, არ ჩაუვიდათ ფეხი და ამიტომ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ვერ შეცვალეს. თორემ თავიდანვე გადაწყვეტილი ჰქონდათ, რომ ნოდარ ჯავახიშვილი, რომელიც არის დღეს მინისტრი და მანამდე იყო ქართულ ბანკის პრეზიდენტი, ივანიშვილის ბანკის პრეზიდენტი, დანიშნეს ეროვნული ბანკის პრეზიდენტად თავისთვის. თქვენი აზრით, თებერვლის შემდეგ როგორ შეიცვლებათ? როგორ პროგნოზ გააკეთებდით თებერვლის შემდეგ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის? კი ბატონო, ეხლავე გეტყვით. ესე იგი, ეს რაც შეეხება პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, არ ვამბობ იმაზე, რომ არც ერთ რეგულირებელ ორგანოში ნაციონალური მოძრაობა და ოპოზიცია წარმოდგენილი არ არის, იმიტომ რომ ესეც ასეთი გადაწყვეტილება. უბრალოდ ეხლა ამ პრეზიდენტთან ფეხი აღარ ჩაუვათ. მარგველაშვილი გავიდა მომსახურების ზონიდან თლად.
ანუ რაღაც ნაწილი არის ქართული 20-ების მომსახურების ზონაში, მაგრამ ძირითადად გასულია მომსახურების ზონიდან, თორე რა სიამოვნები დანიშნავდნენ, რა თქმა უნდა, და მე მაინც დიდი იმედი მაქვს, რომ გამონახავენ რაღაც სავაჭრო თემა ექნება მარგველაშვილს და ივანიშვილს და რაღაცაზე შეთანხმებიან. ეროვნული ბანკი იმდენად პრინციპულია ივანიშვილისთვის და ქართული 20-ებისთვის. ამიტომ ეს დაივიწყეთ და ეს ზღაპრები და ტყუილები, რომ ჩვენ არ გვინდა პოლიტიზაცია. პოლიტიზაცია კი არა, ყველაფერი უნდა ministri ari nishneba tu bizina ivanishvilitan namushevari ar ari ministri an misi piradi ekimi unda iqos an piradi datsva unda iqos an piradi bankiri unda iqos ekha martla kho qualaferis ar sheileba ara tumsa mokmedi khelisufleba tkuens tsina khelisufleba svatashoris khshira dadanashaulebs magalitad iseni atskhadeben rom sagareo vali 75% kveqanam soret 2006 2012 tslebshi aigo da mzime twirta daatsva ekonomikas tquili tquili es khelisufleba imasats abobta tarifebi shevamtsireto da iapi puli ikneba გძნობთ ამას, ჩახედეთ, გახსენით საიტი, რას ამბობს ეს ხელისუფლება, ამას საინტერესო არ არის. რეალურად საგარეო ვალი და საშინაო ვალი არის სამწუხაროდ, საუბედუროდ ამ მართლობის პირობებში კატასტროფულად გაზრდილი, კატასტროფულად გაზრდილი. ეხლა რაც შეეხება დაუბრუნდები ხელისუფლების ანუ თქვენი აზრით არანაირად არ არის თქვა წინა ხელისუფლების ბრალი ის რომ ტყუილი გეუბნები ბატონ პალიკოსთან გადავა მაშინ არა ერთი წამით და ენა ზვალი არა აქვს და ამ ხელისუფლებისგან ეს არ მიკვირს ეხლა რა შეიძლება ამ მდგომარეობაში ენა ზვალი არა აქვს ზვალი ისე მშვიდ თქვენ საუბრიდან ეგრე კი ენა ზვალი არა აქვს ნამდვილად თქვენ გონიათ ადამიანს თქვენ შემთხვევაში აშკარა და ენა ზვალი არა აქვს თქვენ შემთხვევაში აშკარა იმიტომ რომ კი, აი ესე ზუსტად თქვენ შემთხვევაში, იმიტომ რომ ამ პირველი გაიხსენეთ რითი დაიწყო წლევანდელი წელი, თოვლი მოვიდა ზამთარში, ამ ხელისუფლებისთვის მოუძლოდნელად და ხუთი დღე საცივიდან ვერ ამოყავს თავი. მეხუთე დღეს გაახსენდა ხელისუფლებას, რომ თოვლი მოვიდა და გზა იყო გასაწმენდი. ეხლა კარგით კიდე გაიხსენეთ რამე, ორი დღე. ეკონომიური საბჭო, რომელზეც მილიონი იხარჯება წელიწადში, მილიონი, არც კი შეგიკრებიათ. ანუ აი ესეთი ამბავია, ნუ ინერვიულებთ, ლარი კი არ დევალვაცია მოხდა, კორექტირება მოხდა. და რაღაცებს იგონებთ, რა გაქვთ ეს საყოლაფრო დამთავრებული, რომ ყველაფერზე ახსნა გაქვთ. მანამდე აბრალებდნენ ნაციონალურ მოძრაობას, მე რე ჩანელს საყოლაფრო მე ვიყავ დამთავრებული. ეხლა ხალხს დააბრალეთ, ხალხის ბრალია, რომ ხალხმა წარმოიგინეთ, აღშფოთ და რომ ლარი გაუფასოთ და როგორ გაბედა ხალხი. ბატონო მიხეილ, რა გადაგაგდა დააწყნარეთ ეხლა და ჩვენი მოსახლეობა მეს თქვენი წყვილები უკვე ჭამა და აღარ შეული აი აქ აქ უკვე თქვენი წყვილები აი აქ ამოსული და ოქტომბერში წერტილს დაუსვამთ ამ თქვენ ნიუნიათობას და წყვილებს მადლობთ ძალიან დიდი მადლობა ბატონ პალიკო კუბულაშვილთან გადავა მე რამოდენიმე საკითხი მინდა რომ თქვა შეგიძლიათ შეაჯამეთ პირველ რიგში ალბათ მთავარი რაც უკან წევს დღეს ქვეყანას არის ეს ამ ტიპის კინკლაობა რომ აი შენ საყოლაფრო გაქვს დამთავრებული შენ რაღაც როგორც გინდა ისე ჭრი და კერა იქ ენას ვალი არა ეს ყველაფერი დაივიწყეთ ბატონ ეხა კონკრეტული საქმე არის გასაკეთებელი კონკრეტულად ჩვენ საზოგადოებას უნდა უთხრათ რა უშველის დღეს ლარის მდგომარეობა რა უნდა უშველოს უნდა უშველოს იმ ნაბიჯებმა რომელიც არის გადასადგმელი. ბატონო ნოდარ, თქვენ პირველ რიგში უნდა იყოს დაინტერესებული, რომ რაც შეიძლება სწრაფად განვიხილოთ ის ინიციატივა, რაც შემოტანილია ჩვენს მიერ და რაც უკავშირდება ლარის ფიქსირებულ კურსს. ეს რო გაგვეკეთებინა მაშინ, როდესაც ფიქსირებული, როდესაც კურსი იყო 2.4, დღეს არ იქნებოდა უფრო მძიმე მდგომარეობაში ის ადამიანები, ვისაც კრედიტი აქვს დოლარში და ასე თქვენ ზანდებით და ძალიან კარგია, რომ ესეა, იმიტომ რომ ყველამ უნდა იცნოს თავის თავზე ის სიმძიმე, რაც უკავშირდება ამ ლარის გაუფასურებას. ამიტომ ყველა სხვა საკითხი უნდა გადავდოთ და უნდა მივხედოთ ამ თემას. სხვა ქვეყნებთან მიმართებაში ყაზახურ ტენგეს ბატონი ნოდარი მე და ბატონი მიხეილი ვერ უშვებთ, ხო? დავივიწყოთ ეს საკითხი. სხვაგან როგორ მიდის საქმეები, რამდენად სწორად მოქმედებენ იქაური მთავრობები. ეს არ არის ჩვენი ხალხისთვის საინტერესო და ჩვენთვის მნიშვნელოვანია აქ რა ხდება. აქ უნდა მოხდეს ის, ბატონი ნოდარი, რომ სასწრაფოდ უნდა მივიღოთ გადაწყვეტლება გადასახადების დაწევასთან დაკავშირებით. სასწრაფოდ უნდა მივიღოთ გადაწყვეტლება მთავრობის შემცირებასთან დაკავშირებით და მთავრობის ხარჯების შეკვეცასთან დაკავშირებით. ეს არის ის ნაბიჯები, რომელიც თუ იქნება დღეს მიღებული, ხვალ იქნება კონკრეტული შედეგები. თუ არ იქნება მიღებული, ხვალდაზე კიდე უფრო დამძიმდება სიტუაცია. არაფერ შუაში არ არის ახლა. ვინმეს მართლა ჯერა რომ ეროვნულ ბანკს აქვს რაღაც ჯადოსნური ჯოხი და აიქნევს და ნორმალური სიტუაცია იქნება ქვეყანაში? არ იქნება ეს. ეკონომიკა არის მთავარი. ეროვნული ბანკი რამდენს დაბეჭდავს ლარს, ეს კი არ არის გადამწყვეტი. ეკონომიკა როგორი არის და რამდენად არის შესაძლებელი რომ დოლარის კურსი არ იყოს ესეთი მერყევი სხვა
ქვეყნებში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა. როგორ იქნება, როგორ შეარჩევენ ეროვნული ბანკის პრეზიდენტს, ვინ იქნება მომდევნო პრეზიდენტი? ეს ყველაფერი დაგჭირება უკან ბაზონებზე. თუ ჩვენ არ მივიღეთ ის გადაწყვეტლებები, რომელიც ეკონომიკას აძლიერებს. ერთი წელი დაუთმო ამ ხელისუფლებამ იმას, რომ სავიზო რეგულაციები შემოეღო და დაემძიმებია მდგომარეობა. ეს იყო 2014. მე 2015-ის დასაწყისში თქვენ რომ უი ეს რაც უდი რაღაც მომხდარაო და ეხა 2015 წელი მოანდომეს იმას, რომ ეს რეგულაციები გაეუქმებინა. ბატონო პალიკო და ბატონო მიხეილ, მე ორივესთან გადმოვალ შეკითხვის. აღარ დავიდეთ უკან, მივიღოთ გადაწყვეტლებები, გადასახადების შემცირებასთან. ორივესთან მაქვს ასეთი შეკითხვა. მივიღოთ ფიქსირებული კურსი. 9 წლის განმავლობაში ადამიანების ცხოვრება იქნება შეაფასო. თქვენ ამბობთ, რომ სწორედ ამ ხელისუფლებამ ჩააგდო ადამიანების სიღატაკეში და უკიდურეს გაჭირვებაში. როგორ ფიქრობთ, ანუ იმაზე უარესად ცხოვრობენ, ან იმ 9 წლის განმავლობაში ადამიანები კარგად ცხოვრობდნენ და თქვათ ახლა არიან უკიდურეს სიღარიბეში? მაშინაც არსებობდა სიღარიბის მოკლედვით ძალიან მოკლედვით, რა თქმა უნდა, ეს სიღარიბე ერთ დღეში არ დაწყებულა და მაგრამ დღეს ცხოვრება არის გაცილებით უფრო მძიმე. დავანებოთ თავი იმ ადამიანებს, ვისაც თქვათ კრედიტი აქვს გამოტანილი, ვინც ბინას ქირაობს და დოლარში აქვს თანხა გადასახდები. 3 წლის წინ ამ დოლარის ღირებულება იყო 1.6 ლარი, დღეს არის 2.5. არის თუ არა განსხვავება? დამძიმდა თუ არა ამ კუთხით სიტუაცია? რა თქმა უნდა დამძიმდა. ბატონო მიხეილ, ამიტომ საბოლოო ჯამში ეს არის განსაზღვრული, რასაც უნდა მივხედოთ. თქვენ რას უპასუხებთ ჩემს შეკითხვას? ანუ თქვენ ბრძანეთ რომ ეცეთ რა 2000-ში ეხლავე გეტყვით 2005-ში და 3-ში ერთზე იყო, მე მგონი, ხო? ეხლავე გეტყვით ყველაფერს ბატონო და ნუ ნერვიულობთ, იმიტომ რომ სანერვიულო აქ არა გაქვს, სხვა გაგაქვს. ბატონო მიხეილ, რა თქმა უნდა, ეკონომიკური დრომარეობა ყველას გვჯერ, მაგრამ ეკონომიკური დრომარეობა ეგრე ვერ გამოვა. მაცადეთ. მაცადეთ, მე ხო არ გიშე, არ გეჩემებით რა ლაპარაკი. მაცადეთ. ნუ მეჩრებით. ბატონო და მაცადეთ, მე მივცეთ საშუალება ერთმანეთს რომ მაცადეთ. მაცადეთ. 2003 წელთან შედარებით, როდესაც ქვეყანაში იყო 1.2 მილიარდი ბიუჯეტი, ჩვენ დაუტოვეთ 8 მილიარდი ბიუჯეტი. როცა ქვეყნის სიმდიდრე იყო დაახლოებით 8 მილიარდი, 10 მილიარდი, დავტოვეთ 26 მილიარდი. სამჯერ უფრო გამდიდა ქვეყანა. როდესაც იყო 14 ლარიანი პენსია გაყინული მასივარში, დავტოვეთ 120 ლარიანი პენსია. რა თქმა უნდა, ჩვენი მოქალაქეების მდგომარეობა აღარ შეიცვალა კარდინალურად. ბატონო მიხეილ და ასევე სოციალური ციხარდ რა, ბატონო. ვერ შეიცვალა. მოდი ვიკარგავ დროს რა. მაგრამ ქვეყანა მიდიოდა წინ. ქვეყანა მიდიოდა წინ შეცდომებით, სწორედ ამ შეცდომების გამო ჩვენ აღმოჩნდით ოპოზიციაში. სწორედ ამ შეცდომების გამო, მაგრამ ქართულმა უცნებამ ყველა შეცდომა გაიმეორა, რასაც ჩვენ უშვებთ. სუსი პოლიტიკური დაჭერები, ეკონომიკური ძალიან წინდაუხედავობა, არაფარ ფორმალური მართვა და ამას დაამატა თავისი უნიათობა და მავნებლობა და არაკომპეტენტურობა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო და თანგადავალ იგვეში. ის რომ 9 წელიწადში ქვეყანაში ჩვენ დაუშვით შეცდომები, ამაზე პოლიტიკური პასუხი ვაგეთ, მაგრამ ისევ ვიმეორებ, კრიმინალი მაგ ერთი შეკითხვა ბატონო შეცდომ ბატონო ო იქნება რომ შეიძლება ერთ კითხვას მესდევსო. დიახ, ბატონ პავლეს აქვს ერთი შეკითხვა. მარტივი კითხვა მინდა დავსვა. ჩვენ ყველას გვესმის რომ ეკონომიკის გაძლიერება არის მთავარი ამოცანა და დაბალი გადასახადები და ნაკლები რეგულაციები არის გამოსავალი. ეს გრძელვადიან პერსპექტივაში, მაგრამ იმისთვის რომ ხვალდაზეკ კლავ აღარ იყოს კურსთან დაკავშირებული პრობლემა. არის თუ არა ერთადერთი გამოსავალი ფიქსირებული კურსი და მულტივალუტური სისტემა, რაც ნიშნავს რომ ხვალდაზეკ აღარ მოხდება გაუფასურება ლარის დოლართან მიმართებაში და კიდევ უფრო არ დამძიმდება მდგომარეობა. ბატონ მიხეილთანაც ეს სხვადასხვა ბატონ ოდართანაც. ჩვენ გვაქვს ორივე უპასუხოს, დიახ. ეს არის ეკონომიკური დანაშაულის დეკრიმინალიზაცია, ეს არის გადასახადების შემცირება. თქვენ გაქვთ რომ მალევე თქვენ გაქვთ თქვენი ეკონომიკური პროგრამა, პალიკო, შენ და შენს მეგობრებს. ამიტომ გაჩო რა შევიკრიბოთ კომიტეტზე. არ მაძლევ საშუალებას. შევიკრიბოთ კომიტეტზე ვიმსჯელოთ, მაგრამ სადავა შენ ძალიან კარგად ვიცი და მე ძალიან კარგად ვიცი რომ ამ ადამიანს ხედო არა აქვს. ჩვენ უნდა შევიკრიბოთ, ჩვენ გვთავაზობთ რომ მოდი შევიკრიბოთ კომიტეტზე და ვილაპარაკოთ როგორ გამოვიდეთ აქედან და არა იქიდან როგორ გამოვიდეთ. ბატონი ნოდარი თუ ბატონი ზურაბი და დამაწყნარებელი ბატონ ნოდართანაც ქონდა ბატონ პალიკოს იგივე შეკითხვა, მივცეთ საშუალება რომ უპასუხოს. ხო, იქნებ მომცეთ საშუალება ბატონო პალიკო. დიახ. რამდენი თვია რაც
თქვენმა ჯგუფის წარმომადგენელმა, თქვენ ერთ-ერთმა ლიდერმა, ბატონმა ზურაბ ჯაფარიძემ შემოიტანა ინიციატივა ამ მრავალვალუტიან თქვათ ვარიანტთა დაკავშირებით. ეს იყო 6 თვეა. ივლისის თვიდან დია. 6 თვეა, ვეხვეწები რომ მე მომზადებული ვარ ამის საპასუხოდ. ამასთან დაკავშირებით კომიტეტებს ხონდა უკვე მშენებლები და ზადა ვარ თქვენ პლენარულზეც გავიტანოთ. ხართ ზად ამ გადაწყვეტილების ის ბატონო და თუ ხართ ზად ამ გადაწყვეტილების დამაცადეთ პასუხი არ შეიძლება ხო? კი ბატონო. ასეთ ზდომაზე ბატონი ზურაბი არ მომზადებულა. მე მზად მაქვს ის არგუმენტები, რომელი არგუმენტებს გააბატილებს ჩემი აზრით, ამ არგუმენტებს ასხენ თქვით, კომიტეტის დონეზე თუ არ მოხვედით. ბატონო, მარის კურსადაც სწორედ თქვენი არგუმენტები მესმის ეხა ხო? ყაზახური ტენგე არის თქვენი არგუმენტი და აზერბაიჯანი არის თქვენი არგუმენტი. გამოიტანოს ეს ვარიანტი უახლოეს დონეზე, მე მარ მომზადებული მაქვს ჩემი არგუმენტები, რომლითაც ვიმეორებ, გავაბატილებ ამ არსტუ ჭკვიანურ თქვათ მოსაზრებას. გასაგებია. ბატონო, შეიძლება ორი სიტყვა დავასრულო. ყველაზე იდება რამდენ აი მე სტატისტიკას მოგცემთ. 15-20 მე დავასრულო. ძმა შეხვედრ. ამიტომ არ გვინდა ახლა ბატონობაზე ლაპარაკი. ზადვართ თქვენს ნებისმიერ პროგრამასთან დაკავშირებით. შეგიძლიათ ბძანოთ. ვილაპარაკოთ კომიტეტზე. ოღონდ მოგბძანოთ ამ კომიტეტზე და მარტო ბატონობაზე შევკითხოთ რომ კაი ბატონ ზურაბზე იძახის რომ არ მოსულაო დეკრიმინალიზაცია რომ გამოვიტანეთ პარლამენტში და რომ ჩამიგდეს კომიტეტზე ეს როგორ არის ახლა ეს ხალხი შემოა მთავრობის ახალი ინიციატივები დაავშვეთ ამ ინიციატივებთან დაკავშირებითაც ვიმჯობთ ჩვენ ყველა გონირულას ბატონო და თქვენთან შეკითხვა სერიოზული რეფორმები ჩვენ ამისთვის მზად ვართ მოგვეხმარეთ როგორც ოპონენტები საღიაზრი მოგვეწოდეთ და არა მხოლოდ ეთერში მე მაგალითად ბატონ მიხელს უფრო შეახვდები ახლა ეთერში ჯერ დაუსვენ ერთმანეთს, მაშინ როცა კომიტეტზე თავისუფლად შეიძლება ასეთ საკითხებზე მსჯელობა და საზოგადოებისას უფრო გასაგები იყოს, თუნდაც ის ვარიანტი, რაც თქვა ბატონმა პალიკომ, რა არის მისი უარყოფითი, რა არის დადებითი მხარეები, ჩვენ მზად ვართ ამისთვის თავრობა. მზად არის ეს ახლა თქვენ თქვათ ის 4-ვე ინიციატივა, რაც გააკეთა პრემიერ-მინისტრმა. მდგომარეობა რომ ნორმალური იყოს, რო პრობლემები არ იყოს, თითქმის ეს ეხება ჩვენი ქვეყნის ცხოვრების ყველა მიმართულებას, ეს არის ეკონომიკა ეკონომიკა, ეს არის ბიზნესის ჩართულობა, ეს არის რეგიონებში მდგომარეობა, ეს არის განათლების სისტემა. ქვეყანა რა, ანუ ამ პრობლემებს ჩვენ ვერ ვხედავთ და ხარზელა ვხედავთ ამ პრობლემებს. მივიღეთ მძიმე მემკვიდრეობას, რაღაცეები შეგვეძლო უკეთეთ, ავაკეთებთ. ოპტიმისტურად ვიყოთ დაწყობილი. ოპონენტებმა არა ამ მე ნამდვილად ბატონ პოლიკოს დავით ახმები რომ მეც მომბეს და ცხალსაზე ლაპარაკი. ჩვენ ახლა ახალი გამოწვევდეთ სტატისტიკას რა უნდა 2010 11 12 წელი რო შევადაროთ 13 14 15 წელი მთლიანში გაპროდუქტში 30%-იანი ძალიან დიდი მადლობა ჩვენ ბევრი დრო არ დაგვჭირდა დიახ მოგცემთ საშუალებას მაშინ და ეხლა მაგრამ ამ ციფრებით ვერ ვილაპარაკეთ ამ ციფრებით ბატონო რა ვერ გამოიქონება დიდი მადლობა სამივე სტუმარს მინდა დაუსვა შეკითხვა სერიოზული რეფორმებისთვის ბატონო პალიკო თქვენგან დავიწყებ თუ შეიძლება და არა ასე უსაგნო საუბრისთვის ბატონო და დიდი მადლობა სამივე სტუმართან გადავალ შეკითხვით უკვე დასასრულს უახლოვდება ეს ბლოკი და ბოლო შეკითხვა კონკრეტულად რა რეცეპტი და ძალიან მოკლედ მიპასუხეთ თუ შეიძლება 30 წამი გაქვთ თითოეულს რა ისეთი კონკრეტული რეცეპტია ამ მდგომარეობიდან გამოსასვლელად ძალიან მარტივად მე მინდა თქვენ ტელეკომპანიას დიდი მადლობა გადაუხადო დღეს ამ თქვენ ეთერში შევთანხმდით რომ შემდეგ კვირაში პირველივე სხდომაზე რომელსაც გამართავს ბატონი ნოდარის კომიტეტი საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის სხდომაზე განვიხილავთ ფიქსირებულ კურსზე და მულტივალუტურ სისტემაზე გადასვლის შესაძლებლობას, რაც ერთხელ და სამუდამოდ წერტილს დაუსვამს იმ პანიკას, რაც არის ხოლმე ლარის კურსის ვარდნასთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა. ეს არის გამოსავალი, ეს უნდა გავაკეთოთ. მადლობა თქვენ ამისთვის, რომ დაგვეხმარეთ, რომ ეს კომიტეტი შედგება და განხილვა იქნება და ჩვენ ყველას დაუმტკიცებთ, რომ ეს არის სწორედ ერთ-ერთი გამოსავალი. ძალიან დიდი მადლობა, სასიამოვნოა, თუ კი მოხდა შეთანხმება. ბატონო მიხეილ, თქვენ რა სიტყვით? მოკლე რეცეპტი თუ შეიძლება, როგორ გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან? ნაციონალურ მოძრაობას აქვს შემუშავებული გეგმა. სხვა შორის ამ გეგმის ერთი ნაწილი, რომელზეც პრემიერმა ისაუბრა ეკონომიკური დანაშაულის დეკრიმინალიზაციაზე, ჩვენ პარლამენტში უკვე შეტანილი გვაქვს და სამწუხაროდ 4 კომიტეტში ქონდა განხილვა და 4-ვე კომიტეტმა, გარდა დარგობრივი კომიტეტის აუკაცრავად, სამმა კომიტეტმა უარყოფითი დასკვნა მოქცა. ანუ რაც კვირიკაშვილმა თქვა, უკვე პარლამენტში გვიდევს. და გვედო უკვე ოქტომბრიდან უკვე უარყოფითი მოქცა, მაგრამ ეხა კვირიკაშვილმა თქვა და ალბათ რაღაცას მოიფიქრებენ. თუმცა სწორედ კვირიკაშვილი ამბობდა, რომ დიალოგს გამართავს ოპოზიციასთან და ეს იქნება კონსტრუქციული დიალოგი, მან და მაგალითი მოგიყვანით, რომ დეკრიმინალიზაცია ხო ახსენა კვირიკაშვილმა?
პარტია. უკვე კანონპროექტი განხილულია და მთავრობა მანამდე ოქტომბერში მოგწერა რომ წინამდე გივარტო, მაგრამ ეხლა დაველოდებით. არის ეკონომიკური დანაშაულის დეკრიმინალიზაცია, აუცილებლად უნდა მოხდეს გადასახადების შემცირება, აუცილებლად უნდა მოხდეს ამ თემაზე ჩვენ სხვა დროსაც აუცილებლად ვისაუბრებთ. უფრო მოკლედ თუ შეიძლება და კონკრეტულად. მე თქვენ რომ მითხარით რეცეპტი რა არის? უნდა მოხდეს ხარჯების შემცირება. აუცილებელია ეს ხარჯები აწვება ზედმეტ ტვირთად ეკონომიკას, რომელიც არ არის უზრუნველყოფილი სავალუტო შემოდინებებით, იმიტომ რომ არ არის შესაბამისად შექმნილი პირობები სავალუტო შემოდინებების და სათავარდ მომავალ კვირაში გამართონ სხდომა ამ საკითხებთან ერთად, ეკონომიკურ საკითხებთან ერთად, კალაძესაც დაუძახონ, არ აინტერესებს გაზპრომთან რა ზეწოლას ახდენს გაზპრომი კალაძეზე. ბატონო ნოდართან გადავალ იგივე შეკითხვით, ძალიან მოკლე თუ შეიძლება ბატონო ნოდარ, რა რეცეპტი აქვს ხელისუფლებას სიტუაციის გამოსწორებისთვის? პირველი მინდა ერთი რამ თქვა, რომ სხვადასხვა მოგების გადასახადის შემცირებასთან ესტონურ მოდელზე მე მგონი ჩვენს დავიწყეთ ლაბარაკი არ გახდეს უკან და ძალიან კარგია რომ უკვე თავრობაზე ინიციატივით შემოდის და მუშაობს იგივე დეკრიმინალიზაციის მიმართულებით. რა არის ამ ტერმის ქვეშ? მე ვიცი თქვენი კანონპროექტის არსი, მე ვიცი რამდენ ხიფათ შეიცავს დეკრიმინალიზაცია, თქვა სისხლის ამოცნობას უზგებლობა, თქვა ეკონომიკურ დანაშაულზე არ გამომდინარეობს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ დაჯჯა უნდა ვინმეს. აქ არის ერთ-ერთი დამცავი მექანიზმი იმისათვის რომ საბიუჯეტო შემოსავლები იყოს უზრუნველყოფილი. რამე თუ შემოგთავაზებთ კი ბატონო, წინასწარი პატივრობა აღარ იქნება სხვა, ამიტომ უნდა მივიჯელო ჩვენ შემოვა ეხლა. მე თქვენი ვარიანტი ვიცი და მზად ვარ რომ საკომიტეტო მოსმენაზე გითხათ ამ ვარიანტის სერიოზული ხარვეზები. უკვე განვიხილეთ და ვარ გითხარით უკვე რა უნდა მითხრათ? რა დაგვარწმუნოს, განვიხილავთ. განვიხილოთ ბატონო. ძალიან დიდი მადლობა ბატონო. დიდი მადლობა, ჩვენ უკვე რეკლამაზე უნდა გავიდეთ. ესეთი რომელიც თქვათ ხარჯების მიერ მიღებული კანონი და შევასრულოთ რეკლამის კანონი, რეკლამის შესახებ. არც თქვათ ესტონურ მოდელზე. ბატონო, თუ შეიძლება. დიდი მადლობა.